მოდი. აღარ აქვს. გამოვიდა სოფლის მეურნეობის მინისტრი და ამბობს, რომ მე მართული ვარ. მართულები არიან ევროპიდან, ამერიკიდან, სულ ყველა მხრიდან. მე მართული არავისგან არა ვარ, მე ვარ გლეხი, არა მაქვს არაფერი შემოსავალი ამის გარდა. იმათი წელიწადში 80,000 ლარი ხელფასის სახით. ჩემი 10,000 უშესურდეს, რომელსაც 8,000 უკვე დამჯდარი მაქვს. კომპეტენტური პიროვნება მოვიდეს, ვინც გავცემს პასუხს, რატომ არის ესეთი დაბალი ფასი კურძენზე. ივანიშვილი მოვიდეს. ეგ არის ყველაფერი. იმიტომ რომ რატომ ეხლა მე მეკითხებით, რატომ უნდა მოვიდეს? იმიტომ რომ ჩვენი არჩეული მეუნება რატომ უნდა მოვიდეს? აი რატომ უნდა მოვიდეს? ივანიშვილი იყო ზუსტად რომ დაგვპირდა, ვის გაუგიაო 3 წლის წინ, ვის გაუგია ერთ ლარად კურძენიო? ესო საცინად გიგდებენ. ის იყო პირველი 2012 წელს, რომ პირველად გადაიკეტეს ლარი კურძენში. აი როცა დაისეფა ის ლაგოდეხის ზონა მაშინ და კომპენსაციები რომ მისცეს ხალხს. დიდი მადლობა ამისათვის, მაგრამ მის მერე რა მოხდა? მიგვატოვა. დოლარი გაიქცა 3 ლარზე ადის კინაღამ. კურძნის ფასი დაბლა დავიდა. ლარი აღარ არის. ლარი კი არ უნდა მოითხოვოს ხალხმა. 2 ლარი უნდა მოვითხოვოთ, 3 ლარი უნდა მოვითხოვოთ. რა არის ლარი? ბიჭი არავის არ გაუხდი. დაწყარდი უბრალოდ. როგორ მოწოლაზია. აბა ეხლა მე მოგვაწაქეთ ხალხო მაგედავ. მიეწედი, წინ მიეწედი. ხელი გამიშვი. ხელი გამიშვი ბიჭო, ხელი გამიშვი. გადი, გადი, გადი ბიჭო, გადი რა ის. რატომ გამიგარე, გაიტანე. პოლიცია მას აღარ ხო? აი და მორკიდე დაადე, დაადე ბოლო ეხლა. ვერ გავიგიჟე, რა უნდა გელოლიაო. რა თულა მე გავიგე..